Municipaluri Aouzis ararsabobis gamo Batumis tsqalburtis nakrebis shedegebi gauaresda tushash an gamartul turnirshi. Nakrebma pirveli adgili daikava tsels gundi mekhute adgilzea. Shedegebs nakrebis mtavari mtsrtneli Lasha Diakonidze imit khsnis rom shejibrebamde 2 tvit adre nakrebi tsrtnebs kerdzo Aouzebzets ki ver gadioda. Am etapze Batumis tsqalburtis federatsiis nakrebshi shemavali 70 bavshvidan Batumi plazashi mkholod 1 jgupi varjishobs. Nakrebis khamzvanelis tkmit igi Aouzis arkonis gamo gogonebs miqhebaze უარსეუბნება. აუზის ნაცვლად ზაფხულში ფედერაციის წარმომადგენლები ზღვაში ვარჯიშობენ. აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის დეპარტამენტში შექმნილი მდგომარეობის მიუხედავად წყალბურთი რეგიონისათვის ერთ-ერთ პრიორიტეტულ და ტრადიციულ მიმართულებად ითვლება. ამ ეტაპზე ფედერაციის კალენდარული ღონისძიებები 35000 ლარით ფინანსდება, რასაც პროგრამულად გასვლითი შეხვედრებისთვის საჭირო თანხა 40000 ლარიც ემატება. Aouzis garese, varjishi sachadardeba da vechadardeba dghesdgeobit plazas satsuravaushi varjishobt chota shezgudule raodenobit 30 bavsho varjishobt an tsutas is bavshobi roblebis sakhartvelos chempionatshi ghebuloben monatsileobas shashan ugetesi shedegebi konda Aouzi chota meti konda tro savardisho tsqas chota shezgud shezgudeta da selvotskat shedegmats ცოტა იკლოუ კან მე ხუთი ადგილი დავიკავე დღეს წელს დეპარტამენტისთვისაც ზოგადად სამინისტროსთვის წყალბურთი სახეობა არის ერთ-ერთ მაღალ პრიორიტეტზე იმიტომ რომ ძალიან დიდი ტრადიცია გააჩნია ჩვენ ქალაქს ამ სახეობის განვითარების ხოლო რაც შეეხება დაფინანსებას კალენდარული გეგმიდან ჩვენ გამოვყავით მათ 35000 ლარი და ასევე გვაქვს მიზნობრივი პროგრამა ხუთი სათამაშო სახეობის განვითარება სადაც ერთ-ერთი სახეობა არის წყალბურთი აი აქედან დაახლოებით 40000 ლარით ფინანსდება არ გვაქვს ქალაქში აუზი რომ არ მომყარიყო ეს სახეობა გადავწყვიტეთ ამ პროგრამაში ჩაგვერთვა